გათენდა. მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯუმბერ, ამ ვიდეოში იხილავთ. რატო დაღამდა? რა და ეხლა არ დამეძინა? მოკლედ ამ ვიდეოში იხილავთ ღარიბის ცხოვრება ნაწილ ორს. და მოკლედ ჩვენ ვიმუშავეთ ბევრი, წავიღეთ 64 ცალი. 64 ცალი. და გავაბარეთ და უკან გახსნეს ახალი მაღაზია. და მომცეს ეს ბანკში შევიტანე რაღაცები, ესე და მომცეს 64 ცალი. 64 ცალი ეს ემერალდი და აი ეხლა უნდა წავიდე იქ. აი ლავა როგორც ჩანს იქ ამზადებენ. აქეთ დგას ვილიჯერი. იქ. ეს რანაირი შესასვლელი აქვს კაცო აქ გაკეთებული. აი ესე. გამარჯობა, გამარჯობა, რა კიდევ რას? მე მინდა უკაცრავად, მე მინდა რა. აქ წერაქვები გაქვთ? ნეზერიტის რა ღირს? ნეზერიტის 5 სტაკი. ვა, 5 სტაკი? ვაიმე რა ბევრია. დაიმონდის 4. გოლდის 3. აჰა, ანუ ეს ღირს ერთ სტაკი? არა, 30 ცალი. ა 30 ცალი თუ ღირს? კი არა, 36 შემეშალა. 36. აუ მე არ ვიცი რა, დამატებით თავი რა, იმას კითხეთ. რამდენადაც გინდა წაიღე. რას ქვია რამდენადაც მინდა? კაი? აი ესე 31-ად წავიღებ. კარგი, აიღე. ეს ძალიან დიდი მადლობა. არაფრის, ეს რატო? მაგას არ გადააჭირო, გადადი დროზე, წადი, წადი მაგას არ დააჭირო. კარგით. რა უცნაური კაცია. რა უცნაური. ვერ მივდივარ. დაგვიყენეს მაგ, ხო, ე. ეს მოტეხო ესე. ესე. ამ ეს კაცი ყავს ჩაკეტილი? კაი, ისე გავაკეთებ ეხლა მე, რომ ეს კაცი არ მე ვარ ჩაკეტილი, ჩავკეტე რომ არ გამოვიდე ერთი რა. კარგი. თურმე აი რატო ყავხარ ხალხს ჩაკეტილი? აი ესე. კარგი. მაგასაც არ დააჭირო. კარგი. რა უცნაური კაცია. ძალიან მეცნაურა. კაი, ტანსაცმელი ნელა-ნელა დამეხევა უკვე ძალიან, ძალიან, ძალიან. სუსტია, კაი. დღეს უნდა ვიმუშაო, მეგობრებო. უკაცრავად მენეჯერი სადაა? მენეჯერი მე რა ვიცი, გასულია, მაცადე მუშაობა რა, ჩემთვის მუშაობ. მან მუშაობა მეც მინდა. ვა მართლა, მე ვმუშაობ უკვე. ხო და გადი აქედან სასწრაფოდ. ვა. ვა, ვა, არა, ვაიმე, ჩააქრეთ ადამიანი, ჩააქრეთ, ვაიმე, არა. ვა, ვიწვი, ვიწვი. გადავრჩი, ჰუ. რაღაცნაირი ხმები, ეგეთი. კაი. აი ესე. ბანკის არაცალია ბანკ. აი აქა. ქვას იმიტომ აკეთებენ, მგონი სკოლა უნდა გახსნან, როგორც მე ვიცი, ბავშვებისთვის რომ ისწავლონ. აი ესე, აჰა. აუ რა. კაი, დღესაც უნდა ვიმუშაო, თორე გაჭირდება აი ეს. აი ეს. მოკლედ, ესე, აი ესე, აი ესე, ესე, აუ რა რთულია ტეხვა, ვა ხა ესე. 20 ცალი მეყოფა, კაი, წავედი.. უკაცრავად. გისმენ? შემაჭუხე უკვე ძალიან თან. აუ, ქვები ხო არ წავიღო, ახალი განახლება გამოვიდა თუ რაღაცა ეგეთი რა. ვაიმე იქ ხო ხედავ მაღაზიას ეხა ჩემს უკან. ხო, ხედავ. მან მიდი, მან მიეცი ქვები და ბანკომატში აიღე 20 რამდენიც ქვა გაქვს. გაიგე? ეხლა დამანებე თავი. გასაგებია, აუ რა კაი. აუ, რანაირი ხალხი არიან რა, მალე უნდა წავიდე ამ სოფლიდან. არ მომწონს ეს სოფელი. კაი, იქ ამზადებენ. საწყალი როგორ მეცადება რომ ჩაკეტილია, მაგრამ რო გამოვხვალ, ალბათ დამაპატიმრებენ მეც. კაი. რა გინდა? რატომ მოხვედი? ხო. მოგიტანეთ 20 ცალი, 20 ცალი ეს და 2 ცალი ეს. კარგი, ეხა მე დაურეკავ ბანკისტს და მოგცემს რამდენიც მომიტანე ქვა და მიწა შევამოწმებ. კაი, მიდი წადი შენ გზაზე, მე ჩემ გზაზე. რანაირადაა გაკეთებული კი მაგრამ რა ეს კაცი რანაირი გამო ეს საერთოდ მგონი არც უნდა ესე შევა და ეგ არა, ეგ არ უნდა თურმე. აი წავედით. მოკლედ ეს რაში გამოვიყენო რა თმინდა ეს მე კაცო. მოდი გადავაგებ. აი ეს. ეგა. всё. მოკლედ ეხა წავედით, როგორც იმ ბიჭმა თქვა, ბანკისთან. აი, ბანკისტი იქაა ასული. მიშველეთ, მიშველეთ. ვაიმე ვიღაცა შველა უნდა. ჩამოგვიშვით, ჩამოგვიშვით. გვეშინია ძალიან. კაი, მივალ, მივალ, მივალ. ამაშიც ეს რანაირი სოფლელებია, მან რად გინდათ? შემთხვევით დავიდით და ჩამოსვლა დაგვავიწყდა, ბოლოკები დავიშენეთ. ვაიმე. ჩემ მეგობარს ჩამოიყვანე ძალიან გთხოვ. ძალიან დიდი მადლობა. არაფრის. კაი, ესეც უნდა ჩამოვიყვანო ყველა ვარიანტში. აბა ის ტიპი სადაა? მოდი. ვაიმე, ბოდიში. უი, ეს რა საშიშია. მაგრამ იმას ვა, ფეხი, ა ფეხი. ნელა ბიჭო, ვაფშე მოიწიო. აუ რა მეგრელებია. კაი. ბანკისტი ვინაა აქედან? მე ვარ, მე რა გინდა? სად წახვედი? მელაპარაკე. რა გინდა? მოკლედ ესე და ესე და მოკლედ მე მივეცი იმას 20, მოკლედ 22 ის მინდა რა, ემერალდი. ბლოკები მიეცი იმას? კი მივეცი. მოიცა დაურეკო. მოგცა ბლოკები ბიჭო? კი, მოვცა, მიეცი. კარგი. მერე იცოდე. აქ ესე უნდა გატეხოთ ბლოკები და რაღაცები ქნათ რა, კიდე გატეხოთ და ეგრე. ეხა წადი აიღე, იქ დევს ჩემ სახლში. და მოკლედ აიღე რა. კარგი. რა უცნაურები არიან რა, სახლში რა. აუ ეხა 22 ცალი რა არის რა. მე ერთი. აუ აქ რატომ ერთნაირი არის ეს კი? აჰა. ეგა 57 ცალიც. კარგი. და 17 მოგივიდა ძმაო. დაგაპატიმრებენ, ციხეს აშენებენ ამ დღეებში და შენ ვინმე რამეს გეუბნება? კარგი, გადი, ველი არ დამაკარო რა. აუ, სულ ჭუჭყიანი ვარ რა ერთი რა. თან ქირაში ვცხოვრობ. აუ, მოკლედ ესე დავიძინებ. წავალ დავიძინებ მაინც რა, გამოვიძინებ. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის. აბა ჰე, აბა ჰო. კარგად.